Sahelii ta mami sata, da zisata, da suli sata, mindi sata. Christa smir sahuarelno, mamano, smanu da dano. Pilot saut, preuandel dres. Dres gahlaut, ramdeni me dresa sauli, ertat. Esaris, șobis șemdgomikuira, natlis rebis, țina guira, țina dat sueta. Uplisa ჩვენი sa Iesu Christesi, Cminda Basili Didis Hseneba, da, aseve, dres gahlaut, Cveli stilit, ahali celi. Romelic, halkis mier, imdenat aris saquareli, Rom, ჩვენი ojahebis, umravlesobashi, aghenishneba, amitom, amasats gilotsavt. Da, gadmoktsem tsruliat sakartvelos katolikos patriark Ilia Meoris lotsva kurtkhvas. Iudevelta rjulis mikhedvit qovili akhalshobili mamrobitis khesis chvili merve dges tsina daitsviteboda. Es iqo zveli akhmis eklesiashi zalyan tsminda tsesi romlis meshveobitats და ეს წესი გახლდათ ნიშანი ღმერთსა და ებრაელ ხალხს შორის დადებული აღთქმისა. Და აი ამ დღიდან ადამიანს განეკუთვნებოდა ყველა ის აღთქმა და დაპირება, რომელიც ღმერთმა მისცა ებრაელ ხალხს. Და ასევე ადამიანი იღებდა ვალდებულებას, რომ შეესრულებინა ყველა ის ცნება და დადგენილება, რომელიც უფალმა მისცა ებრაელებს მოსეს და წინასწარმეტყველთა მეშვეობით. Ამრიგად წინადაცვეთაზე უარის თქმა იუდეველობაზე უარის თქმის ტოლფასი იყო. Გარდა ამისა, წინადაცვეთა იყო ქრისტიანული საიდუმლოს ნათლისღების წინა სახე. Და ნათლისღების მსგავსად მოასწავებდა ცოდვილი ბუნების, კაცობრივი ცოდვილი ბუნების მოკვეთას, ცოდვასთან ბრძოლას, ღმერთის მორჩილებას და ღმერთთან ერთად ახალი სიცოცხლის ასაწყის, აწყებას. Მაგრამ აქ ნიშნდება კითხვა: რატომ მიიღო წინადაცვეთა უფალმა იესო ქრისტემ, სოფლის მაცხოვარმა და მხსნელმა, რომელიც ჩაისახა და იშვა ცოდვის გარეშე და რომელსაც წმინდა და უბიწო სხეული ჰქონდა და რა თქმა უნდა ეს არ ჭირდებოდა. უფალმა ეს იმიტომ გააკეთა, ისევე როგორც დაიცვა ძველი აღთქმის სხვა წესები, რომ ეჩვენებინა ჩვენთვის საღვთო ჯულის მორჩილების და შესრულების მაგალითი. იგი ამბობს, რომ ნუ გონიათ, რომ თითქოს ჯულის გასაუქმებლად მოვედი, არამედ აღსასრულებლად. და აი ამ მოქმედებით უფალი ჩვენს გვასწავლის, რომ ზედმიწევნით უნდა აღვასრულოთ საღვთო ჯული და ეკლესიის დადგენილებები. Გარდა ამისა, მან იმიტომ მიიღო წინადაცვეთა, რომ ჩვენთვის ესწავლებინა შინაგანი გულის წინადაცვეთა. ამაზე საუბრობს წმინდა პავლე მოციქული. Იგი ამბობს, რომ ჩვენ ქრისტესში ვართ წინადაცვეთილები, ხელთუქმნელი წინადაცვეთით. ეს არის განძარცვა ცოდვილი ხორციელი სხეულისაგან, ეს არის ქრისტესეული წინადაცვეთა. აი ესეც სიტყვებს ამბობს იგი. Და როგორც ხორციელი წინადაცვეთა იყო მტკივნეული პროცედურა, მაგრამ სასიკეთო,
ასევე სულიერი გულის წინა დაცვეთაც არის ტკივნეული სულისთვის. Იმიტომ რომ ეს არის მოკვეთა ვნებების. Ბოროტი მანკიერი მიდრეკილებების. Მაგრამ ეს არის სულისთვის სასარგებლო და მაცხოვნებელი. Ამიტომ ჩვენ უნდა მოვიკვეთოთ. Მანკიერი მიდრეკილებები, ვნებები, არაწმინდა აზრები, გულის სიტყვები, რაც გვიშლის ჩვენ სულიერ ცხოვრებაში, წარმატებაში, სულიერ წარმატებაში და მადლის მოხვეჭაში. Იმიტომ რომ ბოროტი აზრებისგან წარმოიშვება ბოროტი საქმეები, მაგრამ რომ არ ქონდეს ჩვენ ბოროტი საქმეები, მარტო ეს ბოროტი გულის სიტყვები და აზრები და ვნებები უკვე ჩვენ გულთამხილველი ღმერთის წინაშე უღირსად გამოგვაჩენს. ამიტომ უნდა მოვიკვეთოთ ჩვენ ჩვენი ვნებებიც, როგორიც არის შური, მრისხანება, ამპარტავნება, უწმინდურობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, იმისთვის რომ ჩვენი სხეულიც და სულიც იყოს კეთილსურნელოვანი ტაძარი ღვთისა. Სწორედ ამისთვის არის შექმნილი ადამიანი, ეს არის ჩვენი დანიშნულება. Ასე რომ ძვირფასო ძმებო და დებო, კიდევ ერთხელ გილოცავთ წინადაცვეთის დღესასწაულს. ეს დღე მოგვიწოდებს ჩვენ უფლის მცნებების შესრულებისკენ, ეკლესიის კანონების შესრულებისკენ და მათი სულიერი მნიშვნელობის დანახვისკენ. ამიტომ დღეს თხოვოთ უფალს, რომ შეგვეწიოს ამაში, რომ აი ამ ახალ წელს გამოვსწორდეთ, აღარ ცოდოთ და ვიცხოვროთ უფლისთვის სათნო ცხოვრებით. Და რომ ჩვენი ხალხიც სულიერად უფრო ამაღლდეს, რომ აღარ განმეორდეს ჩვენში ისეთი ძიმე ცოდვა, ისეთი შეურაცხყოფა სიწმინდის დამკრეხელობა, რომელიც ჩვენ რამდენიმე დღის წინ ვიხილეთ ამ წმინდა ტაძარში. ვევედროთ უფალს, რომ ჩვენში სუფევდეს ისეთი სულიერი განწყობა, შემართება, მოქმედებდეს ისეთი კანონმდებლობა ჩვენ სახელმწიფოში, რომ მავანმა ვერც კი გაბედოს ასეთი რამის გაკეთება. Და თხოვოთ უფალს, რომ შეგვაძლებინოს სულიერი წინადაცვეთის გზაზე შედგომა. სიტყვისაებრ წმინდა პავლე მოციქულისა, რომელიც ამბობს, რომ ეს არის წინადაცვეთა, რაც გულისა და სულის მიერია. Და რომელიც კაცთაგან კი არ იქება და იდიდება, არამედ იქება ღვთისაგან, რომელსაც ჩვენის ყოველი დიდება, პატივი და თაყვანისცემა უკუნითი უკუნისამდე. ამინ. დღეს სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორის ბრძანებით, ლოცვაკურთხევით ჩვენ ლოცავთ ზუროშვილების გვარს. მერთმა დაგლოცოთ და გამრავლოთ და გაგახაროთ.